ერთი შეკითხვა მაქვს ესეთი. თქვენი კოლეგები ჩემზე რო ძალადობენ ერთ ოთახში დაკავების დროს და შემდეგ განყოფილებაში. იცით? ეს ყველაფერი, რასაც ის თქვენ იძახით, არის მტკნარი სიცრუე, ისე რომ მე თქვენ გიყურებთ ეხა თვალებში თქვენ მე და ეს არის ყველაზე ესე რბილად რო ვთქვათ უსინდისობა თქვენის მხრიდან ახალგაზრდა. ბატონო გიორგი, აღნიშნულთან მიმართებაში. ვიმახსოვრ. ერთი წუთით რა ხდება? დამშვიდით, მე თქვენ მივცემ შენიშვნას. დაბრძანდით ბატონო ვეფხია. ბატონო გიორგი, ეს არის უპატივცემულობა პირველ რიგში სასამართლოს და შემდგომ უკვე საკუთარი თავის. რა ხდება? სად ხართ, ვერ გავიგე ერთი. რა არის ეს, მოწმე ხართ თქვენ და ვალდებული ხართო ყველანაირად შეიკავოთ თავი. კარგით, უკაცრავად ერთი. ეს რა გაცხადებაა? მოკლედ ხარ გაც დაჯექილდა. არაფრის არ მცხვენი არასოდეს. ყველაფერს ვაკეთებდი კანონიერად. ხმას დავიბონო არავისი. ბატონო ვასი. რეაგირება ეგ. ძალიან გთხოვთ ეხლა დამშვიდდით. რაზე მოვახდინო რეაგირება? არა. რასთან დაკავშირებით ბატონო ვაჟა? რეაგირება ექიმა მეთქი მოწმეს ამ განცხადებებზე უბრალოდ ეს თქვია. თქვენზე კი არ თქვენზე არ ვარ საუბარი. ანუ საუბარი მაქვს იმაზე რომ დასრულდა ხო მოწმის დაკითხვა. ეხებოდა რეაგირება. ეს გაქვთ რაიმე დამატებით შესაკითხი? კი ბატონო, დასრულებულია თქვენი დაკითხვა, შეგიძლიათ წაბრძანდეთ. კარგი გრძანებთ.